ხევზედ მიდიან ნისლები, გაჩქარებულნი მღერითა. როგორ ხარობენ დივლები. ხევზედ მიდიან ნისლები, გაჩქარებულნი მღერიტა. როგორ ხარობენ ცივლები, რომ მიწას ბნელიტა. რომ მიწას ხპარბენ ბნელიტა. როგორ ხარობენ ცივლები, რომ მიწას ხპარბენ ბნელიტა. ვეღარას ვხედავ ბეჭავი, გამიკრენ წვერნი მთისანი. ვეღარას ვხედავ მცდებიან, სად ბობლად სქივნი მზისანი. სად მიხვალ, სადა კორანო, შენ მაინც შამი ბრალია. მაიმხანაგე გენაცვლე ყრანტალით გამახარია. წავიდეთ, ერთად წავიდეთ, მოვშორდეთ მშობელს მხარესა. ნუ ღარ ვიხილავთ საყვარლის ჩვენის ქვეყნისა მტაველსა. ბარემ მეც ჩამთქით ნისლებო, დამნაცრეთ, დამაპერპლეტო. თვალნი დამთხარეთ, გულისაც საძილი გაიკეთეთო. სად მიხვალ, სადა კორანო, შენ მაინც შამი ბრალია. მიამხანაგე გინაცვლე გამახარია. მიამხანაგე გინაცვლე ყრანტალით გამახარია. წავიდეთ, ერთად წავიდეთ, მოვშორდეთ მშობელს მხარესა. Пока я вам тут цитировал стихотворение Важи Пшавеллы, знаменитого грузинского классика, писателя и поэта, мы вот тихо-тихо вышли на Карангур. Сайт так горный называется, и одноименная вершина, куда мы держим путь, Карангур. Вот сейчас я вам его покажу. Вот он, знаменитый Карангур. Сколько я наслышал, такое загадочное слово еще Карангур. Ну, если вообще взять в корне, то Карангур это вот темнота, да, короче, переводится, наверное. Тьма, может быть, так, да, какое-то вот такое, да, выражение. Не знаю, мрак, я не знаю, какие еще синонимы подобрать на русском. Карангур, короче. Где-то вот там вершина Карангура. В июне месяце мы были, под ним стояли, возле родника, почти под вершиной. В конце июня там хороший родник был, и первая наша стоянка была. 22 километра от мраморной речки мы дошли до туда и ночевали. Пока шел, вот, разучивал стихотворение Важи Пшавеллы, которое называется «Хевзет мидия нислеби». Туман плывет над ущельем. Посмотрим, что получилось. ხევზედ მიდიან ნისლები, გაჩქარებულნი მღერიტა. როგორ ხარობენ ცივლები, რომ მიწას ხპარვენ ბნელიტა. ვეღარას ვხედავ ბეჭავი, გამიკრენ წვერნი მთისანი. ვახმე ვეღარა მცდებიან, სად ბობლად სქივნი მზისანი. წავიდეთ, ერთად წავიდეთ, მოვშორდეთ მშობელს მხარესა. ნუ ღარ ვიხილავთ სიყვარლის ჩვენის ქვეყნისა მტაველსა. ბარემ მეც. ჩამთქით ნისლებო დამნაცრეთ დამაფერფლეთო თვალნი დამთხარეთ გულისა საძილი გაიკეთეთო სად მიხვალ სადა ყორანო შენ მაინც შამი ბრალია მიამ ხანაგე გენაცვლე ყრანგტალით გამახარია. Вот снежок, слышите, под ногами хрустит. Первый в этом сезоне зимнем.